მოგესალმებით. კითხები თუ მოკლე ბოლნის ზეთქვით რომ ფაქტობრივად იტალიაა რას გულისხმობთ და თქვენი არგუმენტები გითხარით თუ შეიძლება შეზღუდვების გაგრძელებაზე. და რომელი არგუმენტი შეიძლება ჩაკეტილი და რამდენიმე ფიქრობთ რომ ესე რომელი ლოკაციები რეგიონი. ყოველთვის მაინც ჯერ ორ სიტყვას გეტყვით შესავლის სახით რომ ზოგად ინფორმაციას ფლობდეთ სადაა დღეს სამყარო გლობალური პანდემიის თვალსაზრისით რა ხდება ჩვენთან და რაზე უნდა ვიყოთ ფრთხილად განსაკუთრებით ახლა. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთ და ძალიან ბევრ ქვეყნებში მოგეხსენებათ შემსუბუქების პოლიტიკა დაიწყო, მათ შორის ევროპის ქვეყნებში, გლობალურად სიტუაცია არასახარბიელოა. ანუ 213 ქვეყანაში არის დაფიქსირებული ინფექცია და ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ უკვე ეს ეგრეთ წოდებული რენკინგი, რასაც ქვია, შეიცვალა. ანუ მეორე თუ იყო გარკვეული პერიოდი იტალია, შემდეგ თქვათ ევროპის ბრიტანეთი და ასე შემდეგ, ახლა მეორე ადგილზე გადაინაცვლა რუსეთმა, რაც ჩვენთვის განსაკუთრებით საყურადღებოა გავრცელების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენი უშუალო ჩრდილოეთი მეზობელია, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ნიშანია რომ მესამე ადგილზე გადავიდა ბრაზილია, ანუ სამხრეთ ნახევარსფერო, სადაც უკვე აცივების პერიოდი, ანუ სამთრის პერიოდი იწყება, ეს სწორედ ინდიკატორია იმისა, რომ ჩვენ გარკვეულად უნდა ვემზადოთ ასევე აცივების პერიოდში, ანუ შემოდგომიდან შესაძლებელ მეორე და მესამე ტალღებზე, როცა არის საუბარი და ჩინეთი, რომელიც თქვათ საიდანაც დაიწყო ეს პანდემია, მე-13 ადგილზეა. ანუ ძალიან ბევრმა ქვეყანამ უკვე თავისი გავრცელების, სიკვდილიანობის მაჩვენებლით გადაასწრო. ერთადერთი ზოგადად გლობალურად დამაიმედებელია ის, რომ სიკვდილიანობის მაჩვენებელი ბოლო ერთ თვის განმავლობაში თუ სადღაც 7%-ზე ადიოდა გლობალურად, ჩამოსულია 6.4%-მდე და არის ტენდენცია შემცირების. ანუ ჯანდაცვის სისტემები უფრო მომზადებულია და მეტი ადამიანის გადარჩენა ხერხდება. გადარჩენის და ეგრეთ წოდებული გამოჯამრთელების მაჩვენებელი გლობალურად არის სადღაც 38%. ამას ხაზს უსვავ, იმიტომ რომ ჩვენთან საქართველოში ეს პროცენტი გვაქვს 68, რაც პოზიტიური ინდიკატორია, ანუ გამოჯამრთელების მაჩვენებელი. ამავე დროს ძალიან საყურადღებოა უკვე ჩვენი სამეზობლო. 4-ვე ქვეყანა, რომელთანაც ჩვენ საზღვარი გვაქვს, ხელობაში მაქვს რუსეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი და თურქეთი, ყველგან სიტუაცია არასახარბიელოა ეპიდსიტუაცია. შედარებით უფრო ასე ვთქვათ, წყნარდება შეიძლება ითქვას და დაწყნარების ტენდენცია გამოჩნდა თურქეთში, მაგრამ სამწუხაროდ ზრდა არის სერიოზული, მოგეხსენებათ, რუსეთზე აღარ ვსაუბრობ, იმიტომ რომ რუსეთი თავის გავრცელებით მეორეა სოფლიოში, ასევე სომხეთში და ასევე აზერბაიჯანში. ამიტომ, რასაც მე ახლა მოგახსენებთ ჩვენთან ეპიდსიტუაციას, ეს არავითარი დამშვიდების საფუძველს ჩვენ არ გვაძლევს. იმიტომ რომ ირგული მდგომარეობა ისეთია, რომელიც ყოველ წუთში შეიძლება გამწვავდეს და ასევე მივიღოთ თუ ჩვენ სწრაფად გადავდგათ გარკვეულ ნაბიჯებს იგივე საზღვრის რომელიმე ქვეყანასთან გახსნის და ასე და შემდეგ, სწრაფად შეიძლება მივიღოთ ისევ და ისევ ეპიდაფეთქება. ამიტომ ეს არის ხაზგასასმელი, რომ ჩვენ ძალიან სკრუპულოზურად უნდა ვაკვირდებოდეთ ჩვენს ირგვლივ მყოფ ქვეყნებში და მათ შორის იმ ქვეყნებში, ვისთანაც ჩვენ ეკონომიური ინტენსიური ურთიერთობა გვაქვს იგივე ჩვენს ტრადიციულ პარტნიორებთან, როგორც არის ბელარუსი, სადაც პოსტსაბჭოთა ქვეყნებში რუსეთის შემდეგ ყველაზე მეტია ინფექცია, უკრაინაში, ცენტრალური აზიის ქვეყნებში, მოლდოვაში, ყველგან სიტუაცია გაცილებით უფრო რთულია. რაც შეეხება საქართველოს, ჩვენ დღევანდელი დილის მონაცემებით გვაქვს 723 შემთხვევა ლაბორატორულად დადასტურებული, რომელიც გამოვლინდა 45,707 გამოკვლეული ეგრეთ წოდებული შესაძლო შემთხვევიდან, ანუ რომელიც ლაბორატორიულ კვლევას ექვემდებარებოდა. სულ ჩატარებულია ქვეყანაში 48,290 PCR კვლევა. ლაბორატორიული კვლევები გაცილებით მეტია, სწრაფ ტესტებსაც თუ ამას მიამატებ, დაახლოებით 5-დან 10,000-მდე უნდა დაემატოს. აქედან დღევანდელი დილით გვაქვს 2 დადასტურებული შემთხვევა. ერთ შემთხვევა დაკავშირებულია თეთრი წყაროს
ეგრეთ წოდებულ სამედიცინო კლასტერთან და ეს არის შემთხვევა კონტაქტისა და მეორე გახლავთ საკარანტინო ზონებიდან. ამ საკარანტინო ზონას უსვავ ხაზს იმ თვალსაზრისით, რომ ძალიან გაამართლა ჩვენს ქვეყანაში ამ საკარანტინო ზონების არსებობამ და ყველა, ვთქვათ, შემოსული ადამიანის უკვე არა თვითიზოლაციაში, არამედ კარანტინში გადაყვანამ. დაახლოებით 120-მდე ადამიანი ჩვენ იდენტიფიცირებული ყავს კარანტინში და ამით ჩვენ პრევენცია გავაკეთეთ ინფექციის შემდგომი გავრცელებისა. ეს ადამიანები ან თვითიზოლაციაში რო ყოფილიყნენ, ან შედარებით თავისუფლად, მოგესალმებათ, ისინი ადვილად გაიტანდნენ ინფექციას. მოგესალმებათ, სიკვდილი გვაქვს 12, გამოჯამრთელება 495 და როგორც გითხარით, ეს საერთო ინფიცირებულების 68%-ია. ცხელწერტილად ქვეყანაში ამ ეტაპზე რჩება ერთი ასე ვთქვათ, რეგიონის ერთი ადგილი, ორი სოფელი. ანუ ზოგადად ყველაზე დაძაბული სიტუაცია ამ პერიოდში ჩვენ მქონდა ქვემო ქართლის რეგიონში და კერძოდ 3 მუნიციპალიტეტში, ბოლნისი, მარნეული და თეთრიწყარო. მთლიანად ამ 3 მუნიციპალიტეტზე მოდის 36% მთელი ინფიცირებულებისა ქვეყანაში და ყველაზე მაღალი ახალ ინფიცირებულთა რიცხვი გვაქვს ბოლნისში 161 და 100,000 მოსახლეზე გადათვლით, ანუ ინდიკატორი 100,000 მოსახლეზე ინფიცირებულთა ყველაზე მაღალი იქ გახლავთ. შემდეგ მოდის თეთრიწყარო და შემდეგ მოდის მარნეული ამ ინდიკატორის საფუძველზე, ისე როგორც აბსოლუტურ რიცხვში. თეთრიწყაროში არის 58 ინფიცირებული იყო უпростоრეთ, იმიტომ რომ ბევრი უკვე გამოჯამრთელდა და მარნეულში 38. რაც შეეხება ბოლნისში თვითონ მუნიციპალიტეტში ცხელი წერტილი არის ორი სოფელი. ეს გახლავთ სოფელი მუშევანი და სოფელი გეტა, სადაც სერიოზული კვლევები მიმდინარეობს. გეტაში ჩვენ მთელი მოსახლეობა გამოვიკვლევთ ამ სოფლის, ეს არ არის დიდი სოფელი, დაახლოებით 400-მდე ადამიანი. ყველა გამოვიკვლევთ და ყველა დადებითი, თუ არ ვცდები და არ მინდა შემეშალოს ეს ციფრი, გეტაში ჩვენ გამოვიკვლევთ 320 ნიმუში და 18 დადებითი იყო, ანუ 7% ქონდა დადებითობის მაჩვენებელი. ყველა გადაყვანილია საავადმყოფოებში, არიან მსუბუქი და საშუალო სიმძიმის და მიმდინარეობს მათი მკურნალობა. რაც შეეხება სოფელ მუშევანს, ეს უფრო მოზრდილი სოფელია და აქ ჩვენ გამოვიკვლევთ 522 ადამიანი დღემდე, სულ არის დაახლოებით 700-მდე მოსახლე. დამყოლობა გეტყვით, რომ არ იყო ძალიან მაღალი, ანუ აქტიურად არ თანამშრომლობდნენ ამ გამოკვლევებზე, მაგრამ დავარწმუნეთ და დღესაც გრძელდება ეს და იქ 55 ადამიანს, ანუ 10%-ში გვაქვს დადებითობის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი, გვაქვს სწორედ ამ სოფელ მუშევანში და საიდანაც ყველა ეს ადამიანი გადაყვანილია საავადმყოფოებში და მიმდინარეობს მათი მკურნალობა. ზოგადად ბოლნისის მუნიციპალიტეტში აი ამ 12 სიკვდილიდან ჩვენ 3 გვაქვს ბოლნისის მუნიციპალიტეტში. ამიტომ დღესდღეობით ისევ რჩება, ჩაკეტილი და დარჩება ორი ინკუბაციური პერიოდის განმავლობაში სოფელი მუშევანი და გეტა, სანამ ყველას არ გამოვიკვლევთ, ყველას იდენტიფიცირება არ მოხდება და ყველას მკურნალობა და როგორც გითხარით, ბოლო შემთხვევიდან ორი ინკუბაციური, ანუ 2-14 დღიანი პერიოდის შემდეგ შესაძლებელია დაისვას საკითხი ამ სოფლების გახსნაზე. აი ეს არის ზოგადი სიტუაცია და ახლა გიპასუხებთ კითხვებს. თუ შეიძლება შეზღუდვების გაგრძელებაზე თქვენი რეკომენდაციები. ჩვენი რეკომენდაციები შეზღუდვების გაგრძელებაზე არგუმენტებსაც მოგახსენებთ და გეტყვით, რომ სოფლიოში პანდემია, როგორც გითხარით, მიმდინარეობს და ის არ დასრულებულა და კაი ხანი არ დასრულდება, ანუ სიტუაცია სხვადასხვა ქვეყნებში იცვლება, იმიტომაც მოგიყვანეთ ჩვენი მეზობელი ქვეყნებში ეპიდსიტუაცია. ამიტომ ჩვენი ხშირად ვიმეორებთ ამას უკვე არა, შეიძლება მოგწყინდათ სლოგანი იმისა, რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ თანაცხოვრება კორონავირუსთან ერთად. და ეს საკმაოდ დიდხანს დაგვჭირდება და საკმაოდ დიდხანს დაგვჭირდება ჩვენ გარკვეული რეკომენდაციების დაცვა და ზოგიერთ შემთხვევაში მკაცრი შეზღუდვების კიდევ გამეორება ხოლმე.
იმიტომ რომ ხასუსო ამ ეპიდემიებს აქვს ესეთი ტალღისებური მიმდინარეობა, ეხლა დიდი ალბათობით ალბათ ზაფხულისკენ როგორც ხედავთ, სიტუაცია შეიძლება სიმშვიდისკენ წავიდეს, მაგრამ ასევე დიდი ალბათობით და მსოფლიო მეცნიერებთა უმრავლესობა ემხრობა იმას, რომ იქნება მეორე ტალღა, მესამე ტალღა შესაძლებელია და ასე შემდეგ. ანუ კორონავირუსული ინფექცია კარგა ხანს ჩვენთან ერთად იქნება. ამიტომ ეს შეზღუდვები როგორიც არის მოკლევადიანი ვთქვათ ამა თუ იმ ადგილის და არეალის ჩაკეტვა. იქ სერიოზული ეპიდსაწინააღმდეგო ღონისძიებების ჩატარება, კარანტინების გამოცხადება, ზოგიერთ პერიოდში ვთქვათ სწავლის დროებით შეჩერება, ზოგიერთ ქვეყანასთან საზღვრის ჩაკეტვა, ზოგიერთ ვთქვათ ქვეყანასთან ფრენების ჩაკეტვა და ასე შემდეგ. ეს ქვეყანას დასჭირდება კარგა ხანს. ისევე როგორც ყველა ქვეყანა ამას ახორციელებს. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ალბათ საქმის კურსში ხართ, რომ ევროპულ მთელ რიგ ქვეყნებში, სადაც წამოვიდა ქვემოთ ახალი ინფიცირების შემთხვევები, შეამსუბუქეს ბევრი ღონისძიებები, მაგალითად იცით საფრანგეთში, საბავშვო ბაღებში, სკოლებში რა მოხდა, რომ ისევ იფეთქა ხელმეორედ ვთქვათ იქ და ერთდროულად 80-მდე ბავშვი დაინფიცირდა. ასევე, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მუდმივად საგანგებო რეჟიმში. ანუ ჩვენ ამიტომ ვამბობთ, უნდა ვისწავლოთ თანაცხოვრება და პერიოდულად შემზღუდველი ღონისძიებები, სანამ გაჩნდება ვაქცინა. და შეიქმნება. სანამ შეიქმნება იმუნური ფენა. სანამ გაჩნდება ეტიოტროპული წამალი, რომ გეცოდინება, რომ დაგემართა კორონავირუსული ინფექცია ამ წამალს მიიღებ და მორჩები მალე. ანუ ვირუსს ის მოკლავს და გაანეიტრალებს. ხო? მანამდე ერთადერთი იარაღი ამ დაავადებასთან ბრძოლის და ახლა არ მინდა მე წარმატებებს და იმებზე ვისაუბრო, მაგრამ ციფრები გაჩვენებთ იმას, რომ ჩვენი ქვეყანა გარკვეულად წარმატებული ვართ ამ ეტაპამდე, რომ შევაკავეთ. ფართო მასშტაბიანი ეპიდემია ქვეყანაში არ მივიღეთ. ეს იყო ძირითადად იმ დროული შემზღუდველი ღონისძიებების და მობილობის დაცემის, ასე ვთქვათ, შემცირების საშუალებით, რაც ქვეყანამ განახორციელა. ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს საჭირო იქნება. თანამშრომლობა ამ სოფელში განსაკუთრებით ბოლოს რაიონში არ იყო მაინც და მაინც მაღალი. გარდა ამისა, შეგვიძლია თუ არა ვივარაუდოთ, რომ ამ მაჩვენებელი ინფიცირებისა არის გაცილებით მაღალი იმის გამო, რომ მაგალითად ეს ადამიანები არ ემორჩილებოდნენ იგივე სოციალური დისტანცირების წესებს, არ იცავდნენ ყველა ინდივიდუალურ შეზღუდვას, ანუ რატომ მოხდა ასე, რომ აი ამ სოფელში პროსტა ბოლნისის მუნიციპალიტეტში განსაკუთრებით მაღალი არის დაინფიცირების მაჩვენებელი. ანუ წესების დაუმორჩილებლობა არის აქ. იქ არ ერთი მიზეზი არ არის მარტო. იქ ერთი მიზეზი არ გახსოვს. ბევრი მიზეზია. იქ არის მოხდა ეპიდაფეთქება, როდესაც რამოდენიმე ადამიანი დაინფიცირდა ერთი ადამიანისგან ერთდროულად, შემდგომ სწორედ იმის გამო, რომ ბევრი რეკომენდაცია აი ამ სოციალური დისტანცირების, აი ამ ერთმანეთში არ სიარულის, რომ დიდი ოჯახებით არ შეკრების და ასე შემდეგ. იგივე სოფლიდან სოფელში არ სიარულის, როცა ჩაიკეტა ესენი მაინც იქ ბილიკებით ხდებოდა ეს და არ განხორციელდა, ამიტომაც გავრცელდა ამ ორ სოფელში ინფექცია. როგორც გითხარით, ერთ სოფელში დამყოლობას ვეძახით ჩვენ ექიმები, ამას საკმაოდ კარგი იყო დამყოლობა, რომ გამოკვლევებზე ადვილად და დავითანხმეთ და მოხდა. ამ დროს რა უნდა გააკეთო? უნდა ყველა ინფიცირებული გამოავლინო, მათი იზოლირება მოახდინო, მათ უმკურნალო, ხოლო დანარჩენი უნდა იყვნენ იზოლირებული 2 საინკუბაციო პერიოდი, რათა როცა დაიცვან ეს წესები და ერთმანეთს აღარ გადასდონ თუ ვინმე იქნა კონტაქტირებული. ეს არის მთელი, თქვათ, ანაბანა ამ ღონისძიებების. იმის გამო, რომ ეს არ იქნა დაცული ის რეკომენდაციები, რაც ეძლეოდა, სწორედ მივიღეთ ამ. რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს სამაგალითო, იმიტომ რომ მსგავსი შეიძლება ჩვენ გაგვიმეორდეს სხვაგანაც. ხასუსო კიდევ ერთხელ და ხშირად გაიმეორეთ, რომ ჩვენ დღეს დამშვიდების საფუძველი არ გვაქვს. იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცა ადამიანი ისევ შემოვიდეს, იგივე ჩვენი თანამემამულე, ჩვენ ხომ უარს ვერ ვეტყვით ჩვენ თანამემამულეებს დაბრუნებაზე რუსეთიდან, სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან თუ ევროპიდან და ასე შემდეგ. 20,000-ზე მეტი ადამიანია დღეს გადმოყვანილი ორგანიზებულად. ეს უზარმაზარი საქმე გააკეთა ქვეყანამ. როდესაც 20,000-ზე მეტი ადამიანი ორგანიზებული, მაგრამ ისინი კარანტინში იყვნენ.
დაიცვეს უმრავლესობამ და კარანტინიდან თითქმის არც ერთი და დღეს იცით რომ ახალი ისა გვაქვს ბოლო ერთი თვე რომ მე-13 და მე-14 დღეს ყველა კარანტინიდან გასულ ადამიანს ჩვენ PCR ტესტირებას უკეთებთ რომ კიდევ არ გაგვეპაროს იქიდან ინფექცია, მაგრამ მედიცინაში 100% არაფერი არ არის. ყოველ ალბათობა რაღაცის ყოველთვის არსებობს. ამიტომ სიფრთხილეს თავი არ სტკივავო. დამშვიდების საფუძველი არ გვაქვს, თუმცა ეს სიტუაცია არის გაუმჯობესებული და რა ნიშნულზე უნდა შემცირდეს გავრცელების ინდექსი იმისთვის, რომ მიიღოთ რეკომენდაცია საზოგადოებრივი ტრანსპორტის აღდგენის. კარგი კითხვაა. მოგეცნებათ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მე წეგან ყველა არ ვახსენე, რომ ჩვენი ერთ-ერთი მთავარი შედეგი, რაც ქვეყანამ მიიღო, იყო მობილობის დაცემის გამო. ანუ შემცირების გამო და საზოგადოებრივი ტრანსპორტი გახლავთ ყველაზე დიდი მობილობის საშუალება, ხომ? ეს არის ავტობუსი, ეს გახლავთ მეტრო თბილისში და გადაადგილების ყველა საშუალება. და ამასთან დაკავშირებით არ არსებობს, რასაც მეკითხებით, რომ რაღაცა ციფრი მე დაგისახლოთ. დღეს ახლა კარგი ციფრი გვაქვს, მაგალითად დღეს 2. გუშინ წინ მქონდა 10, 12 და ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ ხალხს უსვავ, რომ თუ ჩვენ ვიქენით აი ამ ფარგლებში, რომ ყოველდღიურად იყო 2, 5, 10, 15 ახალი შემთხვევა, ეს არ არის დიდი პრობლემა. ქვეყანა ამის მართვას და ჯანდაცვის სისტემა ამის მართვას კარგად გაუძღვება და მშვენივრად გაუძღვება. ჩვენ არ გვინდა მივიღოთ აი მაგალითად ახლა ახალი ინფორმაცია რაც მაქვს ჩვენი მეზობელი ქვეყნისგან რომ დღეს იყო 320 შემთხვევა ვთქვათ ახალი იქ სადაც როცა გუშინაც იყო ვთქვათ 300-ზე მეტი შემთხვევა ეგეთი რამე არ გვინდა რომ იყოს ამიტომ რო გითხრათ ახლა ციფრი რომ მე ვთქვათ 1-ზე გავცემთ რეკომენდაციას ან 5-ზე ეს არის ეგრეთ წოდებული მრავალსექტორული მსჯელობის საგანი აი საკოორდინაციო საბჭოს იქ მარტო ერთი ინდიკატორით ვერ იმსჯელებ პირველ რიგში უნდა ვიყოთ ძალიან, რა თქმა უნდა, ფრთხილად და ტურისტების მიღება მოხდება იმ საერთაშორისო რეკომენდაციების და იმ რეკომენდაციების საფუძველზე, რასაც საკოორდინაციო საბჭო იმუშავებს. ანუ პირველ რიგში ეს იქნება ეგრეთ წოდებული მწვანე ქვეყნებიდან, მწვანე დერეფნებიდან მიღებული, ვთქვათ, ტურისტები, სადაც ინფიცირების მაჩვენებელი არის შედარებით დაბალი და რა თქმა უნდა იქნება პირობები მათი ქვეყანაში შემოსulis და ქვეყანაში მათი გადაადგილების და მოძრაობის, ხო? იქნება ეს რომ ჩვენ მაქსიმალურად ისეთ პირობებს დავაწესებთ, რა თქმა უნდა ეს არ უნდა იყოს ძალიან კაცრიც რომ ადამიანს არ მოუნდეს შენთან ჩამოსვლა, მაგრამ უნდა იყოს ადვილად შესრულებადი და უნდა შეუწყო ხელი, იმიტომ რომ იგივე ჩვენი ადამიანები, ჩვენი მოქალაქეებიც უნდა გავიდნენ ხო ზაფხულში სხვაგან და შესაბამისად ეს იქნება ურთიერთშეთანხმებების საფუძველზე. პირველი გითხარით იქნება მწვანე ქვეყნები, ალბათ შემოვა ეგრეთ წოდებული და ეს შემოდის ასეთი ეგრეთ წოდებული კოვიდის პასპორტივით მსგავსი, რომ ბოლო 72 საათში უნდა იყოს გამოკვლეული და უნდა გქონდეს უარყოფითი რეაქცია PCR-ით, შემდეგ კიდე ეგრეთ წოდებული მიდევნების აპლიკაციები არსებობს და ბევრი მექანიზმებია ამისი, რომელსაც უკვე იწყებს მაგალითად საბერძნეთი წარმატებით გამოყენებას, ზოგიერთი ვთქვათ, პოპულარული ტურისტული ისინი და საქართველოს ატრაქტიული ამ თვალსაზრისით იქნება, იმიტომ რომ ჩვენთან ინფექცია გავრცელება მოსახლეობაში არ არის მაღალი, დაბალია და ამიტომ ტურისტული პოტენციალი საქართველოსი ძლიერია და საქართველოში მოგეხსენებათ ტურიზმი ჩვენი ეკონომიკის ამოძრავების ერთ-ერთი ნინო შიდა ტურიზმის გააქტიურდება აუცილებლად მოსალოდნელი და დამატებით ტესტირებებთან დაკავშირებით ხომ არ გეკნებათ მიგულიც ეს რომ მაგალითად არ იყოს მატება იგივე ჩამოსულებს ისევ ხომ არ გადაამოწმებთ მიუხედავად იმისა რომ პასპორტს წარმოადგენენ ეგრეთ წოდებული კოვიდ პასპორტს და ასევე რიაბაზრობებთან დაკავშირებით რა რეკომენდაცია იმიტომ რომ რიაბას ბაზრობა ველოდება 25 მაისს რომ გაიხსნა და დაიწყო მუშაობა საუბარია პირველ ეტაპზე სამშენებლო ნაწილზე თვითონაც თანახმა არიან რომ არ გაიხსნა შიდა ტურიზმი წელს ქვეყანაში მეტად უნდა განვითარდეს პირდაპირ ეს გეტყვით ჩემი ასევე პერსონალური ის არის და მინდა რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად ჩვენ ყველა საქართველოს უკეთ გავიცნოთ. ანუ წავიდეთ და ვიაროთ იქ ჩვენ იმიტომ რომ შიგნით ჩვენ თვითონ ინფექცია საბედნიეროდ დიდი არ გვაქვს და ჩვენ ამ თვალსაზრისით არა ვართ ინფიცირებული, ამიტომ სასურველია რომ ყველა
წელს შიდა ტურიზმს მიეცეს მეტი. მას დამატებითი არავითარი კვლევები არ ჭირდება. თუ რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ხაზს უსვავ, არ გვაქვს ის, რასაც ყურადღება უნდა მივაქციოთ. ანუ ტემპერატურის დროს აუცილებლად თუ გვაქვს ტემპერატურა, თუ გვაქვს ეს სიმპტომები, მივაკითხოთ ექიმს, დაურეკოთ თქვათ ტელეფონზე 112-ზე და შესაბამისად მოვიქცეთ, როგორც ცხელების ასე ვთქვათ ალგორითმი ჩვენთან არის. რაც შეეხება მეორე რა იყო ნინო? ტესტების ნაწილი. ჩვენ ტესტირებას ძალიან სერიოზულად ვაფართოვებთ, იმიტომ რომ ტესტირების გარეშე, ასე ვთქვათ, და მეორე მხრივ გახსნა ეკონომიკის ეს ბალანსირებული უნდა იყოს. გავაოთხმაგეთ ჩვენ PCR ტესტირებაზე მაქვს. დღევანდელი სადღაც უკვე მაისში გვაქვს 1500-დან 1600-მდე საშუალო და კიდე დაახლოებით 3000-მდე ავალთ ივნისის დღიურად და კიდევ შემდგომ მეტი ტურიზმის განვითარებასთან ერთად ეს აუცილებელი და ამის სიმძლავრეებს სერიოზულად ვაფართოვებთ. რაც შეეხება ელიავას და ღია ბაზრობებს, ამაზე მიმდინარეობს მსჯელობა საკოორდინაციო საბჭოზე და მიიღება გადაწყვეტილება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, პროცესი გახსნისა ეკონომიკის დაწყებულია, მაგრამ ხაზს უსვავ, ეს უნდა იყოს ძალიან ფრთხილი და ნაბიჯ. რიცხვს ვერ გეტყვით ნინო ახლა.